დიდი მადლობა. აბა კარიათი ხავი. დიდი მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის. ჩვენ უყურებდით და უსმენდით ბატონ ვახტანგ გუშინკიშვილს. ჩვენ ვიყავით სტუმრად ბატონ გიორგისთან. თავის სამფლობელოებში ვიყავით. ბატონ რაულმა გაგვაცნო ბატონი გიორგი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. უყურეთ ლადოსახს და ვისაც ჯერ არ აქვს გამოწერილი, გამოიწერეთ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ კომენტარებს გვიწერთ ხოლმე. 100%-იანი პოზიტიური კომენტარები ახომე ბატონო ვახტანგ თქვენს მიმართ, ჩვენი არქის მიმართ და მადლობა მათ, ვინც კარგ კომენტარებს გვიწევს, ვინც უყურებს და ვისაც მოსწონს. გვიყურეთ და ყოველთვის აი ეს ლამაზ და სასიამოვნო სიმღერებს მოუსმენთ ხოლმე. გიორგი ზიაგავი. დავემშვიდობეთ, მეგობრებო, გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.